დღეს აფხაზეთთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ 1921 წლის 4 მარტს მოხდა ფაქტობრივად აფხაზეთის საბჭოთა ოკუპაცია. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ვითარებაში, როდესაც საზოგადოება არ გახლეჩილი, ერთ და იგივე დღესასწაული ამ საზოგადოების სხვადასხვა წევრებს სხვადასხვანაირ ემოციებს ბადებს. ზოგისთვის შეიძლება ეს იყოს ტრაგედია, ზოგისთვის შეიძლება ეს იყოს დღესასწაული, ეს არის ტიპიური გახლეჩილი საზოგადოებისთვის დამახასიათებელი ვითარება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა რომ მომავალში დავინახოთ ისეთი აფხაზეთი, ისეთი საქართველოს, სადაც დღესასწაულებთან მიმართებაში იქნება თანაბარი დამოკიდებულება და სიხარული და სიყვარული იქნება ფაქტობრივად გაბატონებული და არა ურთიერთხისთან დაკავშირებული დღეები და მონუმენტები. აი ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ რაღაცნაირად დავინახოთ, შევადაროთ დღეს აფხაზეთის კონფლიქტი 100 წლის წინანდელ რაკურსში და დღევანდელი ვითარება. ვინ იყო ვინ მაშინ, ესე იგი, კონფლიქტის თანამონაწილე, დღეს ვინ არის თანამონაწილე, რა შერჩა ფაქტობრივად იმ კონფლიქტიდან დღეს და მსგავსია მოდელი თუ განსხვავებული. ალბათ აი ეს რაღაცნაირად ანალიზი, შეკრული ანალიზი მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენ მოვახდინოთ გარკვეულწილად ცირე პროგნოზირება იმის თაობაზე, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ კარგი იმისთვის, რომ პოზიტივისკენ შევცვალოთ, პოზიტიური დინამიკა შევაროთ აი ამ ასე ვთქვათ პროცესს და მოვახდინოთ იმ პრობლემების ნაწილობრივად მაინც მოგვარება, სადაც ჩვენ ხელი მიგვიწვდება და სადაც ჩვენ შევდივართ. ძალიან დიდი მნიშვნელობაა, რომ თქვენი ტელევიზია ხელს უწყობს მეცნიერების ჩართვას აი ამ პროცესებში, იმიტომ რომ ზუსტად აკადემიური ხმა საჭირო არის იმისთვის, რომ შეავსოს ის გარკვეული დეფიციტი ინტელექტუალურ რესურსებით, რომელიც დღეს პოლიტიკურ მენეჯმენტს აკლია. ამ წლების განმავლობაში შეეყოდა, ასე ვთქვათ, დღეს არავითარი განსაკუთრებული დეფიციტი არ არის, ეს ტენდენცია გრძელდება უკვე 30 წელი და ფაქტობრივად მეცნიერების ჩართულობა პროცესში, ჩემი აზრით, დაგმარცმებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისათვის ამ პროცესში. მადლობა თქვენ რომ მომზადეთ. ბატონი ბეჟანი დაიწყოს ალბათ რა. რა ვიცი, ვეცდები. როგორც ბატონმა ალექსანდრემ ბრძანა, დღეს არის აფხაზეთის საბჭოური ოკუპაციის დღე. 4 მარტი. 1921 წლის 4 მარტს სოხუმში წითელი არმიის ნაწილები შემოვიდნენ და დამყარდა როგორც მაშინ უწოდებდნენ, როგორც დიდი ხნის განმავლობაში უწოდებდნენ საბჭოთა ხელისუფლება. სინამდვილეში ეს იყო საბჭოთა ოკუპაცია. როგორ დამყარდა ეს საბჭოთა ხელისუფლება? 4 მარტს, მაშინ როდესაც რუსეთის წითელი არმიის ნაწილები შემოვიდნენ, ესენი იყვნენ, ეს იყო მე-9 წითელი არმიის ნაწილები. აფხაზეთის ოკუპაცია არ ყოფილა რაღაც განსაკუთრებული და საქართველოსაგან მოწყვეტით არ მიმდინარეობდა ეს. თბილისში 25 თებერვალს, როდესაც შემოვიდნენ წითელი არმიის ნაწილები, მაშინ აფხაზეთში გააფთრებული ბრძოლები მიმდინარეობდა. კარგად არის ჩვენი ტელემაყურებლისათვის ცნობილი, რომ 11-12 თებერვალს, როდესაც დაიწყო ეს მოვლენები ლორეს ნეიტრალურ ზონაში და შემდეგ გაგრძელდა 16 თებერვალს შეიქმნა შულავერის რევკომი, ეგრეთ წოდებული. მეორე დღეს 17 თებერვალს შეიქმნა რევკომი უკვე სოჭში. მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ სოჭში შეიქმნა რევკომი 3 ცნობილი აფხაზი ბოლშევიკის შემადგენლობით. ეშპა, ლაკობა, აქირთავა, ნიკოლოზ აქირთავა, ეფრემ ეშპა, ნესტორ ლაკობა. მაგრამ საქმე იმაში გახლავთ ერთი კურიოზული შემთხვევა ამასთან დაკავშირებით, რომ არც ერთი არ იმყოფებოდა სოჭში. მაშინ ისევე როგორც შულავერში არ იმყოფებოდა ამ რევკომის თავმჯდომარედ არჩეული ფილიპე მახარაძე, მაშინ მოსკოვში იმყოფებოდა, მაგრამ ჩვეულებრივი პრაქტიკა იყო, ასე ვთქვათ, ეს მაშინ. ეფრემ ეშპა და ნესტორ ლაკობა იმყოფებოდნენ თურქეთში. ხოლო ნიკოლოზ აქირთავა იმყოფებოდა ბაქოში. როგორც კი შეიქმნა ეს რევკომი ქაღალდზე, მაშინათვე გამოიძახეს სამივე. რამდენიმე დღეში ჩამოვიდა ბაქოდან ნიკოლოზ აქირთავა და ესე. რაც შეეხება საქართველოს ოკუპაციას, მოიხსენებათ ეს
რუსეთის ხელისუფლებისათვის გადაუდებელ აუცილებლობას წარმოადგენდა აზერბაიჯანისა და სომხეთის ოკუპაციის შემდეგ. და აპრილში 1920 წლის აპრილში და 1920 წლის ნოემბერში აზერბაიჯანისა და სომხეთის ოკუპაციის შემდეგ არ შეიძლებოდა საქართველოს განზე დარჩენილიყო ამ პროცესებიდან. ესე იგი, როგორც ვთქვით, 16-ში შეიქმნა საქართველოს რევკომი, 17-ში შეიქმნა აფხაზეთის რევკომი, მაგრამ იმავდროულად 18 რიცხვში შეიქმნა სოხუმშიც აფხაზეთის რევკომი, ასეთი სახელწოდებით, რომელსაც ქართველი ბოლშევიკი ისაკ ჟვანია ხელმძღვანელობდა. ცნობილი ბოლშევიკი იყო, რომელიც სოხუმში მაშინ საქმიანობდა და ამ ბრძოლებს ხელმძღვანელობდა ბოლშევიკების ბრძოლას საბჭოთა ხელისუფლების დამყარებისათვის. თბილისის მისადგომებთან ბრძოლები რო წარმოებდა, მაშინ 19 თებერვალს რუსეთის მე-9 წითელი არმიის ნაწილები სოჭიდან და ადლერიდან შეტევაზე გადმოვიდნენ. მაშინ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის საზღვარი რუსეთის ფედერაციულ საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკასთან მდინარე ფსოუზე გადიოდა. მდინარე ფსოუზეს საზღვარი გავიდა 1920 წლის, უпростоრად 1920 წლის დეკემბერში. ეს იყო 1920 წლის რუსეთ-საქართველოს შორის ხელშეკრულების საფუძველზე. მაშინ ამ ხელშეკრულებაში, მოსკოვის 7 მაისის ხელშეკრულებაში იყო დაფიქსირებული, რომ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკასა და რუსეთს შორის საზღვარი გადიოდა მდინარე ფსოუზე. და ამ მაისიდან რამდენიმე თვის შემდეგ საქართველოს ჯარის ნაწილები, რომელიც მდინარე მეხადირთან იყვნენ განლაგებული, ეს არის ფსოუდან სამხრეთით დაახლოებით 7 კილომეტრზე, გადაადგილდნენ და დაიკავეს ფსოუს მარცხენა სანაპირო. ძალიან ისეთ დეტალიზაციას ხო არ ვახდენ. ლევანიც ჩაერთვება და ესე იგი დეკემბერში რო გადაადგილდნენ, მაშინათვე დაიწყო საზღვრის გამაგრების პროცესი საინჟინრო ნაგებობებით და მოეწყო იქ თავდაცვითი სიმაგრეების ხაზი, რომელიც სამშობლოს ფარის სახელწოდებით იყო ცნობილი. ასეთი. აფხაზეთში გაიგზავნა მაშინ გენერალი დავით ართმელაძე, რომელიც ხელმძღვანელობდა აფხაზეთის დაცვის ოპერაციებს, როგორც კი ეს წითელი არმიის ნაწილები გადმოვიდნენ. ელოდა მაშინ საქართველოს ხელისუფლება, რომ ჩრდილო-დასავლეთიდანაც დაიწყებდნენ შეტევას რუსეთის წითელი არმიის ნაწილები. 25 თებერვალს, როგორც ვიცით, წითელი არმიის ნაწილები თბილისში შემოვიდა. როგორც შემდეგ, დიდი ხნის შემდეგ, ქართველი პოეტი წერდა: თოვდა და თბილისზე ბურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. და შემდეგ, თეთრ ცხენზე მჯდომი ნაბიჯით ნელით, შემოდიოდა სიკვდილით ცელით. 25-ში ეს, მაგრამ იმ დროს, როგორც აღნიშნეთ, აფხაზეთში გააფთრებული ბრძოლები მიმდინარეობდა. ესე იგი, 19 თებერვალს გადმოვიდნენ შეტევაზე რუსეთის წითელი არმიის ნაწილები. ეს იყო მე-9 არმიის 31 დივიზია, მაინც ისე კონკრეტიკა მაინც საჭირო არის. ფრონტის ერთ ხაზზე ყველა მიმართულებით, როდესაც იქაც ფაქტობრივად ფრონტის ხაზი იყო. ყველა მიმართულებიდან მამისოენდანაც უტევდნენ და ემიდანაც უტევდნენ. ყველა მიმართულებიდან უტევდნენ. სხვადასხვა შემორჩენილი არის ერთი ამ ბრძოლების მონაწილის, რუსეთის წითელი არმიის ერთი მებრძოლის, ლევ დემინის მოგონებები. როგორ იყვნენ ისინი განლაგებული ადლერსა და მის შემოგარენში სოფლებში, როგორ იყო დისლოცირებული ეს ჯარის ნაწილი და როგორ ეუბნებოდნენ მათ, ამზადებდნენ ომისათვის, რომ საქართველოში ასეთი ვითარება, ისეთი ვითარება, საზღვარი მენშევიკური რეჟიმი არის, იქ ქართულ ხალხს არ უნდა მენშევიკური რეჟიმის ქვეშევრდომობაში ყოფნა, ისინი ირაზმებიან ბრძოლისათვის და ჩვენ უნდა დავეხმაროთ, ჩვენი ინტერნაციონალური ვალი უნდა მოვიხატოთ და გადმოვიდნენ, ესე იგი, შეტევაზე გადმოლახეს ფსოუ. გააფთრებული ბრძოლები წარიმართა აქ, მაგრამ რიცხობრივმა უპირატესობამ თავისი ქნა და ქართული არმიის ნაწილებმა უკან დაიხიეს. ერთი გარემოება არის კიდევ საინტერესო. საქმე ის არის, რომ ქართული ჯარის ნაწილებს დახმარებას უწევდა საფრანგეთის ფლოტის ხომალდები. ჯავშნოსნები. ასეთი ერთ-ერთი ჯავშნოსანი არის დრედნაუტი ვალდე კრესო,
სხვა დეკრეტსო ასეთი სახელწოდებით, რომელმაც დაბომბეს სანაპირო ზოლი და დაეხმარნენ ამ ქართულ ნაწილებზე, ისევ აღადგინეს ქართველებმა სტატუს quo, მაგრამ ისევ რიცხობრივმა უპირატესობამ თავისი როლი შეასრულა და ქართულმა ჯარის ნაწილებმა დაიხიეს. სხვადასხვა რუსეთის ხელისუფლება მაშინ და ბოლშევიკები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ იდეოლოგიურ ბრძოლას, მომზადებას ჯარის ნაწილების და ასე. გაზეთი მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აგიტაციის და პროპაგანდის ასეთი საშუალება და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ გამოცემულიყო გაზეთი. და გამოიცა კიდევაც გაგრაზე შეტევითი ოპერაციების დროს გოლოს ტრუდავოი აფხაზი. ასეთი რუსული, რომელსაც ხელმძღვანელობდა, რომლის რედაქტორიც იყო ნიკოლო ზაკირტავა, ეს ცნობილი ბოლშევიკი მეთქი, რო აღნიშნე. ასე რამდენიმე დღის ბრძოლების შემდეგ 23 თებერვალს რუსეთის ჯარის ნაწილები გაგრაში შემოვიდა. ერთი გარემოება არის საინტერესო. ქართული ჯარის ნაწილები ბრძოლას უმართავდნენ მტერს არა ქალაქებში, არამედ ქალაქების მიმდებარე ტერიტორიაზე, მოსახლეობის დაცვის მიზნით, უსაფრთხოების მიზნით ქალაქი რო არ დაანგრეულიყო და ესე სოფლებში იმართებოდა ეს ბრძოლები ძირითადად. ქალაქებს ის თუ ვერ ინარჩუნებდნენ სამწუხაროდ ასე თორემ. როდესაც გაგრა დაიკავეს, აი იმ დღეს გამოვიდა პირველი ნომერი, სხვადასხვა გოლოს ტრუდავოი აფხაზიის. შემდეგ უკან დაიხიეს ქართული ჯარის ნაწილებმა, გააგრძელეს უკან დახევა და 26 თებერვალს აიღეს აფხაზეთის ძველი პოლიტიკური ცენტრი, აფხაზეთის სამთავროს ძველი პოლიტიკური ცენტრი, სოფელი ლიხნი და მეორე დღეს 27 თებერვალს აიღეს გუდაუთა. ამის შემდეგ ქართული ჯარის ნაწილები გამაგრდნენ ახალ ათონთან, სადაც ახალი თავდაცვითი ხაზი შექმნეს და რაც შესაძლებელი იყო, გაამაგრეს ეს თავდაცვითი ხაზი. ერთი რამ უნდა აღნიშნო, რომ აფხაზეთის გენერალ-გუბერნატორად მაშინ დაინიშნა აფხაზი წარმოშობით, მისი სახელი კარგად არის საქართველოს ისტორიაში ცნობილი, ეს არის არზაყან ემუხვარი. არზაყან ემუხვარი გახლდათ აფხაზეთის კომისარიატის თავმჯდომარე. აფხაზეთის კომისარიატი იყო აფხაზეთის მთავრობა, აფხაზეთის ავტონომიის მთავრობა. ხოლო აფხაზეთის საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელობდა შერვაშიძე. ეს იყო სპეციალობით ექიმი ვარლამ შერვაშიძე. სხვადასხვა ორივეს ძალიან დიდი წვლილი მეუძღვის აფხაზეთის საქართველოსთან ურთიერთობების გამტკიცებაში და ვიტყვიეთ ძალიან არ მინდა გამიგრძელდეს და ბატონ ლევანსაც დაუტოვოს სათქმელი. ორივე იყო საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრი. არზაყან ემუხვარი გახლდათ აფხაზეთის სახალხო საბჭოს პირველი თავმჯდომარე. ეს არის დემოკრატიულად არჩეული. 1919 წლის თებერვალში იქნა არჩეული აფხაზეთის სახალხო საბჭო დემოკრატიული არჩევნების გზით. სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა შემადგენლობის იყო, ცოტა იცვლებოდა შემადგენლობა, მაგრამ დაახლოებით 40 წევრი შედიოდა იმაში, ეთნიკურად აფხაზებიც, ორი ესტონელი, ბერძნები, სომხები და ქართველებიც. და არზაყან ემუხვარის სახელთან არის დაკავშირებული კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ეს არის 1919 წლის 20 მარტს, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, რომელიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს საქართველოში. 1919 წლის 20 მარტს აფხაზეთის სახალხო საბჭომ მიიღო აქტი ავტონომიის შესახებ, რომლითაც ოფიციალურად აფხაზეთი შემოვიდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შემადგენლობაში. ესე იგი, მანამდეც 18 წლიდან ეს ხელშეკრულება იყო უბრალოდ დადებული და აი 1919 წლის 20 მარტიდან აქტი აფხაზეთის ავტონომიის შესახებ მიიღო ასეთი და ამით შემოვიდა საქართველოს შემადგენლობაში და ამის შემდეგ იქმნება აფხაზეთის კომისარიატი, რომლის თავმჯდომარე ხდება არზაყან იგივე დიმიტრი ემუხვარი და აფხაზეთის საკანონმდებლო ორგანოს აფხაზეთის სახალხო საბჭოს თავმჯდომარე ხდება ვარლამ შერვაშიძე. და სწორედ ეს არზაყან ემუხვარი დაინიშნა აფხაზეთის გენერალ-გუბერნატორად, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა თავდაცვით
თავდაცვას, აფხაზეთის თავდაცვას უშუალო ოპერაციების ხელმძღვანელი, როგორც ვთქვით, გენერალი დავით ართმელაძე იყო. და ბოლოს ბარემ დავასრულებ წითელი არმიის შემოსვლით და ბატონო ლევან თქვენ გააგრძელებთ. ესე იგი 3 მარტს გაიმართა ბრძოლები ახალათონთან. ესეც სისხლისმღვრელი ბრძოლები, რომელიც ქართული ჯარის ნაწილების დამარცხებით დამთავრდა. აქ ვთქვი, აფხაზების, ეთნიკურად აფხაზებზე გავამახვილე ყურადღება ორივე, შერვაშიძეც და არზაყანი მუხვარიც აფხაზები იყვნენ, ეთნიკურად აფხაზები იყვნენ, მაგრამ ბრძოლებში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებში აფხაზებიც მონაწილეობდნენ, უშუალოდ იარაღით ხელში მონაწილეობდნენ, მათ შორის ერთი ოჯახი შეიძლება დავასახელოთ, რომლის 3 წარმომადგენელი, 3 ძმა იარაღით ხელში იბრძოდა აფხაზეთის დასაცავად და შესაბამისად საქართველოს დასაცავად. ეს არის ანჩაბაძეების ოჯახი. ეს არის ზურაბ ანჩაბაძის ბიძები. ზურაბ ანჩაბაძე ცნობილი ისტორიკოსი გახდათ, მოიხსენებათ ზურაბ ანჩაბაძის მამის ძმები. ერთ-ერთი ვალერიან ანჩაბაძე ამ ბრძოლაში ახალათონთან ბრძოლებს შეეწირა და დაიღუპა. ორი ძმა განაგრძობდა კიდევ ბრძოლას და ასე. და არა მარტო ესენი, არამედ ძალიან ბევრი აფხაზი სხვათა შორის მონაწილეობდა აფხაზეთის დაცვისათვის ბრძოლებში და კიდევ ერთს ვიტყვი, რომ არა მარტო აფხაზები, არამედ სხვათა შორის სომხებიც და კაზაკებიც მონაწილეობდნენ აფხაზეთის დაცვისათვის ბრძოლებში. ეს ის კაზაკები იყვნენ, რომლებიც დენიკინის რეჟიმის დამარცხების შემდეგ საბჭოთა ხელისუფლებას ჩრდილოეთ კავკასიიდან გამოექცნენ. ბევრი რომ არ გავაგრძელო უბრალოდ და ძალიან დიდი დრო მოანდომა ამან. ახალათონთან გამარჯვების შემდეგ წითელი არმიის ნაწილებმა გააგრძელეს შეტევა და 4 მარტს 10 საათის დღის 10 საათის სოხუმში შემოვიდნენ. სოხუმში მათ შემოყვა და მოუძღოდა ის რევკომი, რომელიც სოჭში ჩამოყალიბდა. მაგრამ სანამ წითელი არმიის ნაწილები შემოვიდოდნენ სოხუმში, მანამდე მათ დახვდათ იქ ქართული ჯარის ნაწილები გადიოდნენ სოხუმიდან, მოსახლეობა ტოვებდა სოხუმს და სანამ ისინი შემოვიდნენ, მანამდე შემოვიდა ისაკ შვანია, რომელიც ვახსენე, რომელიც მთებში იყო გახიზნული სოხუმის ჩრდილოეთით მთებში. სოფელი არის ერთი იაშთხვა, აი იქიდან ჩამოვიდა განთიადისას, 4 მარტის განთიადისას და რამდენიმე გლეხი მოყვებოდა და თანდათანობით გაიზარდა მათი რაზმი და როდესაც სოხუმში შემოვიდნენ, უკვე 40 იყვნენ ისინი და მათ გაათავისუფლეს ციხიდან, პატიმრები გაათავისუფლეს, დაიკავეს შენობები და ამ დროისათვის შემოვიდნენ უკვე ეს წითელი არმიის ნაწილები და ესე იგი როგორც გითხარით, 4 მარტს შემოვიდნენ წითელი არმიის ნაწილები და გამოცხადდა, რომ საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა სოხუმში. მაგრამ ერთი რამ არის, გააგრძელა შემდეგ წითელი არმიის ნაწილებმა შემდეგ შეტევა ბუნებრივია, მაგრამ 5 მარტს სოხუმში გაიმართა გრანდიოზული მიტინგი. ეს იყო ანტისაოკუპაციო მიტინგი. სხვათა შორის სურათი არის ამისი შემორჩენილი და საქართველოს უშიშროების არქივში იყო ეს სურათი დაცული ბოლო რამდენიმე წელია, რაც ეს ცნობილი გახდა ფართო საზოგადოებისათვის. სურათიდან საკმაოდ ჩანს, რომ მრავალი ათეული კი არა, ასეული ადამიანი ესწრება ამ საპროტესტო მიტინგს. 5 მარტი მეორე დღეს უკვე. თქვენ გააგრძელებთ. მნიშვნელოვანი არის. თქვენ ბრძანეთ და მე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ რამოდენიმე ამ 3 წლის განმავლობაში 3-ჯერ შეიცვალა საზღვარი ფაქტობრივად, ხო? ესე იგი ეს პირველი საზღვარი შეიძლება ითქვას სოჭი ტუაფსისკენ იყო, მერე ფაქტობრივად ფსოუზე 20 წლის ხელშეკრულების თანახმად გავიდა და მერე აი ამ მოვლენების შემდეგ მოხდა ის, რომ ფაქტობრივად ჩვენ აფხაზეთმა საქართველოს დაკარგა გარკვეული ტერიტორიები, მე მგონი 1929 წლამდე, ხო? ესე იგი გაგრაზდა მიმდებარე ტერიტორიებს გულსხმობ მე. და აი რა ძალები მონაწილეობდნენ ამ პროცესებში, ესე იგი ვინ იყო, ესე იგი რა სოციოლოგია იყო ამ კონფლიქტის. ვინ ეხლა ძალიან საინტერესო იყო ფრანგული ხომალდის თემა რო წამოწიეთ, თქვენ ბატონო ბეჟა, დიდი მადლობა საინტერესო თქვენ საუბრისთვის. ბატონო ლევან. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, წარმატებას უსურვებ თქვენს გადაცემას.
ბატონმა ბეჟანმა ისაუბრა აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე, თუმცა აფხაზეთში განვითარებული მოვლენები განყენებული არ იყო, რადგანაც ის იყო შემადგენელი ნაწილი იმ პროცესების, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ამ პერიოდში მიმდინარეობდა. სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ამ საკითხზე, რაც თქვენ ბრძანეთ ბატონო ალექსანდრე, ჩვენ ისე არ უნდა გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა, თითქოს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა არ იყო საქმის კურსში თუ რას უმზადებდა მას ჩრდილოელი მეზობელი. ამას მთელი რიგი პროცესები უძღოდა წინ, უპირველეს ყოვლისა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მესვერებს კარგად ჰქონდათ გათვითცნობიერებული, რომ მათ პირველ რიგში უნდა დაელაგებინათ ურთიერთობა საბჭოთა რუსეთთან, რომელიც ითვლებოდა რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრედ. ჩვენთვის მთავარი და არსებითი იყო საქართველოს აღიარება de facto და de jure. თუმცა ევროპელებმა ჩვენ ხაზგასმით მიგვანიშნეს, რომ ეს ვერ მოხდებოდა, სანამ საქართველოს საბჭოთა რუსეთთან ურთიერთობას არ დაალაგებდა. ამიტომაც მთელი რიგი ნაბიჯები იქნა გადადგმული საიმისოდ, რათა ჩვენ მიგვეღწია საბჭოთა რუსეთის მხრიდან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის de facto და de jure აღიარებისთვის. თუმცა ეს არც ისე მარტივი აღმოჩნდა. ჩვენ ვიცით 1918 წლის 26 მაისს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა და მხოლოდ 1920 წლის 7 მაისს აღიარა რუსეთმა საქართველოს დამოუკიდებლობა de facto და de jure. მთელი 2 წელი მიმდინარეობდა საიმისოდ მუშაობა. რუსეთი არ ცნობდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას, ხელისუფლებას, ჩვენ დიდი მცდელობა გქონდა, რომ იქ ჩვენი წარმომადგენელი გაგვეგზავნა, თუმცა რუსეთმა გაბრიელ ხუნდაძე იყო პირველ ეტაპზე წარგზავნილი რუსეთში, თუმცა ის საერთოდ დააპატიმრეს და გამოაძევეს რუსეთიდან. ანუ ჩვენ რადაც არ უნდა დაგვჯდომოდა, უნდა მიგვეღწია რუსეთის მხრიდან აღიარებისთვის. წინა შემთხვევაში ყველა მცდელობა, რომელიც თუნდაც საქართველოს ერთა ლიგაში გაწევრიანებისკენ იქნებოდა მიმართული, იქნებოდა ფუჭი და ამაო. ერთა ლიგა ეს იყო პირველი უნივერსალური საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის შექმნის იდეა პირველი მსოფლიო ომის მიმდინარეობის დროს წარმოიშვა, მისი მთავარი მიზანი უნდა ყოფილიყო კაცობრიობისთვის ახალი მსოფლიო ომი აეცილებინა თავიდან, რადგანაც პირველმა მსოფლიო ომმა ძალიან დიდი ნგრევა და უბედურება მოუტანა კაცობრიობას. ამ ომიდან ფაქტობრივად გამარჯვებული არავინ არ გამოსულა, პირობითად უწოდებ ჩვენ ანტანტის სახელმწიფოებს გამარჯვებულს, თუმცა ევროპა დაინგრა ამ პირველი მსოფლიო ომის მიმდინარეობის დროს და ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა ყოფილიყო ასეთ ორგანიზაციაში გაწევრიანება. ერთა ლიგის წესდების მე-10 მუხლი ძალიან გავს ნატოს წესდების მე-5 მუხლს, რომელიც შემდეგში მდგომარეობდა. ერთა ლიგა უზრუნველყოფდა თავისი წევრი სახელმწიფოს დამოუკიდებლობას და რა თქმა უნდა საქართველოსთვის თუ ის მიაღწევდა ლიგაში გაწევრიანებას, ეს მისი დამოუკიდებლობის შენარჩუნების მთავარი გარანტია იქნებოდა. ამიტომ ჩვენი მთელი ძალისხმევა აქეთკენ იყო მიმართული, თუმცა სანამ დადგებოდა ერთა ლიგაში საქართველოს გაწევრიანების საკითხი, მთავარი იყო de facto და de jure აღიარების საკითხი მოგვარებულიყო და პირველ რიგში ეს რუსეთის მხრიდან უნდა ყოფილიყო დადასტურებული. ამიტომაც არაერთი მცდელობა იყო და მხოლოდ 2 წლის თავზე შევძელით ჩვენ რომ დაგვეწყო მოლაპარაკება რუსეთთან. საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრი გახდათ გრიგოლ ურატაძე, რომელსაც ლენინთან პირადი ნაცნობა აკავშირებდა, ამიტომაც ნოე ჟორდანიეს მხრიდან ის აღეჭურვა სპეციალური უფლებით, რომ ეწარმოებინა მოლაპარაკება რუსეთთან. თუმცა, სწორედ ქართველები, როგორც იყვნენ იოსებ სტალინი, სერგო ორჯონიკიძე, ყველანაირად უშლიდნენ ხელს გრიგოლ ურატაძეს, რომ ის ჩასულიყო მოსკოვში და დაეწყო მოლაპარაკება. ბევრი წინააღმდეგობის მიუხედავად ურატაძე მაინც ჩავიდა და დაიწყო ეს მოლაპარაკება. ბევრი საკითხი იყო, რა თქმა უნდა, საკმაოდ რთულად გადასაწყვეტი, თუმცა რაც მთავარია, ჩვენ მივახციეთ წარმატებას და შედგა შეთანხმება. დღეს ძალიან ბევრი საუბარია იმაზე, თუ როგორ შეიძლება შეფასდეს ეს ხელშეკრულება 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებაზე მაქვს საუბარი, რომ ეს იყო ქართული დიპლომატიის მარცხი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხელშეკრულება შეიცავდა ჩვენთვის საკმაოდ მძიმე მუხლებს, თუმცა ეს სავსებით ბუნებრივია. თუ პატარა სახელმწიფო არ წავა დათმობაზე დიდ სახელმწიფოსთან, მაშინ შეთანხმება ცხადია ვერ შედგება და მით უმეტეს ჩვენთვის უფრო არსებითი იყო ხელშეკრულების დადება რუსეთთან, ვიდრე პირიქით. ჩვენი დიპლომატიის პირიქით წარმატებად უნდა ჩაითვალოს ის, რომ რუსეთი დათანხმდა მოლაპარაკებას და მთელი რიგი დათმობებზე წავიდა. ამ ხელშეკრულებას თუ განვიხილავთ, რუსეთმა ცნო საქართველო იმ საზღვრებში, რა საზღვრებშიც იმ პერიოდში არსებობდა, ცნო de facto და de jure, უარი თქვა ყოველგვარ პრეტენზიებზე, რომელიც მას საქართველოს მიმართ გააჩნდა და ქართველი ერის მიმართ გააჩნდა და ამ ხელშეკრულებით ფაქტობრივად რუსეთმა უკან წაიღო მის მიერ ადრე გამოცემული უკანონო აქტები. მხედველობაში მაქვს თუნდაც 1801 წლის მანიფესტი, რომელთაც ქართლის სამეფო გაუქმდა და ასევე სხვა მანიფესტები, რომელიც ქართული სამეფო სამთავროების გაუქმებას ეხებოდა. ასე
ასე რომ ეს იყო სერიოზული და მნიშვნელოვანი წარმატება და ამან ხელფეხი გაუხსნა საქართველოს სახელმწიფოს რომ ეწარმოებინა მოლაპარაკება თუნდაც ერთა ლიგაში საქართველოს გაწევრიანებისთვის და მართლა 1920 წლის 16 დეკემბერს უკვე ერთა ლიგაში საქართველოს გაწევრიანების საკითხი დადგა დღის წესრიგში. მართალია წარმატებას ვერ მივახცეთ აქ დიდი სახელმწიფოების პოზიციამ ითამაშა გადამწყვეტი როლი მაშინ ევროპაში ინგლისი წარმართავდა ფაქტობრივად ევროპის პოლიტიკას და დიდ სახელმწიფოს წარმოადგენდნენ ინგლისი და საფრანგეთი თან ინგლისს ჰქონდა არაერთი ხმა ერთა ლიგაში ფაქტობრივად რამდენიმე ხმა ჰქონდა იქიდან გამომდინარე რომ მისი დომინიონებიც ინგლისის პოზიციას ემხრობოდნენ და როდესაც დღის წესრიგში იდგა გაწევრიანების საკითხი დიდმა სახელმწიფოებმა ინგლისმა და საფრანგეთმა და ინგლისის დომინანტმა საქართველოს წინააღმდეგ მისცეს ხმა. თუმცა ის რომ საქართველოს საკითხი გაწევრიანებული იყო ერთა ლიგაში დადგა დღის წესრიგში, ესეც ქართული დიპლომატიის სერიოზული წარმატება იყო. ჩვენი პოლიტიკოსები, დიპლომატები სერიოზულად მუშაობდნენ ევროპაში და ჩვენ გვაქვს ერთი მოგონება, როდესაც კუბის დელეგაციას ეს უკვე სხდომის დამთავრების შემდეგ უთქვამთ ქართული დელეგაციისთვის, რომ რა ვქნათ, ხარი მართალი არ დაგიჭირეთ, თუ კი ინგლისი თქვენ დაგიჭერთ ხარს, მაშინ ჩვენც თანახმავი იქნებით დაგიჭიროთ ხარი. ასე რომ დიდი სახელმწიფოები წყვეტდნენ, რა თქმა უნდა, აქ თელეკ საკითხებს და ერთი მომენტი არის რომ დიდი ბრიტანეთსა და რუსეთს საბჭოთა რუსეთს შორის მიმდინარეობდა ამ დროს მოლაპარაკება მთავარი იყო ეკონომიკური მომენტი რა შეიძლებოდა ჩვენ შეგვეთავაზებინა ევროპაში იმის სანაცვლოდ რასაც რუსეთი თავაზობდა ერთადერთი ეს იყო კავკასიაში ბაქოს ნავთობი ბაქოს ნავთობით მართლაც დაინტერესებული იყვნენ ინგლისელები და ისინი თანახმა იყვნენ კავკასიაში შემოსულიყვნენ თუ კავკასიის აი სამი რესპუბლიკა როგორც იყო საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი ისინი ერთ სახელმწიფოში შევიდოდნენ ასე შემთხვევაში ინგლისი მათზე მანდატს აიღებდა და ბაქოს ნავთობზეც ინგლისის ასე თქვა ბაქოს ნავთობის ინგლისის ხელში გადავიდოდა თუმცა რა თქმა უნდა საბჭოთა რუსეთმა ძალიან კარგად გათვალა ამიტომაც აი ამ სამი დამოუკიდებელი რესპუბლიკიდან პირველ რიგში სწორედ აზერბაიჯანზე განახორციელა შეტევა და შესაბამისად როგორც ბატონმა ბეჟანმა ბრძანა 1920 წლის 28 აპრილს უკვე საბჭოთა წითელი არმია შევიდა აზერბაიჯანში და ბაქოს ნავთობი აღმოჩნდა მათ ხელში. აი ამის შემდეგ უკვე კავკასიის მიმართ ევროპელების ინტერესი, ინგლისელების ინტერესი უკვე შესუსტა, ბუნებრივია ჩვენ ვერაფერს ნავთობის სანაცვლოდ ვერ შევთავაზებდით ევროპას და აღმოჩნდით პირისპირ საბჭოთა რუსეთთან და შესაბამისად თუ როდის მოხდებოდა სომხეთის და საქართველოს დაპყრობა ეს მხოლოდ დროის საკითხი იყო. მით უმეტეს საბჭოთა რუსეთს ძალიან კარგად ჰქონდა უკვე ურთიერთობა მოგვარებული ოსმალეთთან, რომელიც პირველ მსოფლიო ომში დამარცხებული იყო და პირიქით იქით ეძებდა მოკავშირეს და მან იპოვა ასეთი მოკავშირე საბჭოთა რუსეთის სახით. ასე რომ ამ შემთხვევაში დაემთხვა ერთმანეთს საბჭოთა რუსეთის და ოსმალეთის პოზიციები და სხვათა შორის აი რაზეც საუბრობდა ბატონი ბეჟანი 1921 წელს მიმდინარე მოვლენებში არა მარტო საბჭოთა რუსეთი გვიტევდა ჩვენ, არამედ გვიტევდა ოსმალეთი. იმ პროცესების პარალელურად ბატონი ბეჟანი საუბრობდა რომ აზერბაიჯანიდან შემოვიდა მე-11 წითელი არმია, მე-9 წითელი არმია შემოვიდა აფხაზეთში იყო ახალციხეში შემოვიდა ოსმალეთის არმია. შემდეგ უკვე ბათუმში შემოვიდა ოსმალეთის არმია და ჩვენ რა თქმა უნდა არ შეგვეძლო გვეწარმოებინა ორ მეზობელთან ერთდროულად საომარი მოქმედებები და შესაბამისად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობამ მიიღო სავსებით სწორი გადაწყვეტილება რომ დაეტოვებინა თბილისი ჯერ და შემდეგ ემიგრაციაში წასულიყო და იქიდან ეწარმოებინა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენისათვის ბრძოლა. ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ ამ ადამიანების ვინც ყველაფერი გააკეთეს საქართველოს დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის, თუმცა იმ დროს საქართველოს დამოუკიდებლობის შენარჩუნება ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. მაშინ როდესაც ჩვენი ჩრდილოეთი მეზობელი არის საბჭოთა რუსეთი, საბჭოთა აზერბაიჯანი არსებობს თითქოს დამოუკიდებელი, მაგრამ რა თქმა უნდა ვიცით რომ ეს ფიქცია იყო მისი დამოუკიდებლობა, რადგანაც იქ იდგა მე-11 წითელი არმია და სწორედ იქიდან განხორციელდა საქართველოს შეტევა, საბჭოთა სომხეთის რა თქმა უნდა არანაირ დამოუკიდებელ სახელმწიფოს არ წარმოადგენდა და ოსმალეთსა და საბჭოთა რუსეთს შორის ალიანსი არსებობს და ასეთ დროს საქართველო არის ფაქტობრივად ალყაში. ჩვენ ბუნებრივია არ შეგვწევდა ძალა ერთბაშად გვეწარმოებინა საომარი მოქმედებები ფაქტობრივად ყველა ფრონტზე. და არსებობს მოსაზრება რომ ჩვენ შეგვეძლო მობილიზება გაგვეკეთებინა 80,000 მებრძოლის. შეიძლება მობილიზაცია გამოგვეცხადებინა, მაგრამ არ ქონდა იარაღი. ჩასაცმელი.
და ბუნებრივია ასეთ დროს მობილიზაციის გამოცხადებასაც არანაირი აზრი არ ჰქონდა და შესაბამისად მას შემდეგ რაც რუსეთმა აშკარად დაიწყო საქართველოს წინააღმდეგ საომარი მოქმედებები ეს ომი ფაქტობრივად ჩვენ წაგებული ჰქონდა მიუხედავად ამისა ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა წყინვალედ იბრძოლეს მათ გმირული ბრძოლის არაერთი ეპიზოდი მოგცეს და საამაყო ფურცელი ჩაწერეს საქართველოს უახლეს ისტორიაში, თუმცა ჩვენ შეცდომებზეც უნდა გავაკეთოთ ხოლმე აქცენტი. მაგალითად, საქართველოში არსებობდა ერთი მსხვილი რეგულარული არმია, მეორე მსხვილი არსებობდა სახალხო გვარდია, რომელიც სოციალ-დემოკრატიული პარტიის პარტიულ შეიარაღებულ ძალას წარმოადგენდა. ეს ორი შეიარაღებული ძალა ფაქტობრივად აპირობებდა იმას, რომ არ იყო ერთიანობა. რაში სჭირდებოდა მთავრობას სახალხო გვარდია ის ბოლომდე რეგულარულ არმიას არ ენდობოდა და აქედან გამომდინარე რჩებოდა სახალხო გვარდიის იმედად და სახალხო გვარდიაში მსახური უფრო ავტორიტეტული და პრესტიჟული იყო ვიდრე რეგულარულ არმიაში და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა რეგულარული არმიის მშენებლობას ხელს უშლიდა და ამან ძალიან კარგად იჩინა თავი სწორედ ომის მსვლელობის დროს ჩვენ გვაქვს დეზერტირების ძალიან ბევრი მაგალითი და სამწუხაროდ ყოფილა შემთხვევები როდესაც მოგვიგია ესა თუ ის ბრძოლა თუმცა შემდეგ ვერ შეგვინარჩუნებია სწორედ ამ ფაქტორის გამო ასევე ძალიან ბევრჯერ გამიგია რომ დემოკრატიული რესპუბლიკის პოლიტიკოსების მიმართ ისმის ასე ვთქვათ საყვედური ეს ნოიჟორდანია შეეხება თუ სხვა ვინმეს ჩვენ პირველ რიგში ეპოქა უნდა შევისწავლოთ კარგად აი რისი გაკეთება შეეძლო ამა თუ იმ პიროვნებას იმ პერიოდში თუ მათი რესურსები უფრო მეტის გაკეთების საშუალებას არ იძლეოდა მაშინ მათი მისამართით თქმული საყვედურიც რა თქმა უნდა უსამართლო იქნება. Პირიქით, ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ ამ ადამიანების. მათ ყველაფერი გააკეთეს საქართველოს დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად. თუმცა ეს იმ პერიოდში არსებული გეოპოლიტიკური წესრიგიდან გამომდინარე, ჩვენი მეზობლების თუ დიდი სახელმწიფოების ინტერესებიდან გამომდინარე, ეს შეუძლებელი იყო. შემდეგ, როდესაც ერთა ლიგაში საქართველოს გაწევრების საკითხი უარყოფითად გადაწყდა, როგორც იტყვიან, დიდმა სახელმწიფოებმა ერთგვარად ხელები დაიბანეს და მათ 1921 წლის 27 იანვარს საქართველოს დამოუკიდებლობა დე იურე აღიარეს და მე თქვით, ჩვენ ვსწორებთ საქართველოს დამოუკიდებლობას, თუ თქვენ შეგიძლიათ თქვენი თავის დაცვა, ეს თქვენი საქმეა. ჩვენ ამის წინააღმდეგ დაიბანეს როგორც პილატემ და მე დავამატებდი მეც რომ საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი გადაწყდა მაშინ, როცა გერმანიაში მოხდა ცნობილი მოვლენები ნოემბერში, ხო? ანუ გერმანიაში რევოლუცია რომ მოხდა, იქ გასაგები იყო უკვე რაც საქართველოს წინასწარ იყო გამოტანილი განაჩენი ახლა. ჩვენ კარგად ვიცით რომ გერმანია მითამაშა უდიდესი როლი საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების საკითხში, იქ იყო გახსოვთ ჩხეიძე და გერმანიას იმისთვის რომ დაეცვა თურქეთის პრეტენზიებისგან თავისი მოკავშირედ მოაზრებული საქართველო, სწორედ მაშინ ესე იგი ფაქტიურად აიძულა არა იმიტომ რომ ისინი ნაკლებად პატრიოტები იყვნენ, უბრალოდ მაშინდელ ჩვენ პოლიტიკოსებს კარგად ესმოდათ გეოპოლიტიკური ვითარებას, ხო, განსხვავებით სხვათა შორის დღევანდელი ჩვენი პოლიტიკური ელიტის კარგად ესმოდათ რომ ეს სახელმწიფოებთან, როდესაც მაშინდელ სახელმწიფოების ძალა შეუდარებლად დიდი იყო ახალწარმოქმნილი დაუშვათ საქართველოსთან, ჩვენაირი ქვეყნების ძალებისაგან და ცდილობდნენ მოეპოვებინათ მხარდაჭერა. ახლა ჩვენ ვისაც საუბრობთ აი გვარდიაზე და იმაზე საუბრობთ, რა ვითარება იყო მაშინ, ნაკლებად არის ეს, ნაკლებად აქცენტს ამახვილებენ. მდგომარეობა ქაოტური იყო სრულიად. ფაქტიურად შეიარაღებული დაჯგუფებებს ვერ აკონტროლებდა მთავრობა, რომელსაც დროშის აღმართვაც კი ერიდებოდათ მოიხსენებათ იმაზე, მაშინ დღევანდელი ახალგაზრდობის სასახლეში იჯდა ჩვენი მთავრობა და რომ არა გერმანიის ალბათ იცით კრის ფონ კრესენშტაინი და ლობოვი იყო ფონ ლობოვი, რომელმაც შექმნეს ფაქტიურად იმ 6 თვის განმავლობაში სანამ ანუ ეს იყო მაისიდან რევოლუციამდე, გერმანიის ნოემბრის რევოლუციამდე, ხო? შეიქმნა ფაქტიურად ქართული არმია, გერმანული ინსტრუქტორების აი ამ ადამიანების მეშვეობით, რომლებმაც ამ პერიოდში მოახერხეს ჩამოვიდა იქ ბავარიის მოტომსროლელთა ასეული
რომლებმაც ძალიან დიდი როლი ითამაშეს მათი საფლავების სხვათა შორის დღესაც აი არის კირხერო არის გერმანული საოცარი ის არის ორგანი და იმართება ხოლმე ეს კონცერტები იქ არის მათი საფლავები მათ ითამაშეს გადამწყვეტი როლი მაგალითად იმ თარაქამა აი თურქული მოდგმის თბილისზე მოდიოდნენ ფაქტურად და ძალა არ იყო ვინც ამაში აკავებდა არაორგანიზებული იყო და თვითონ გერმანული იმის ასე ვთქვათ მუნდირებში მოტომსროლ ბავარიული მოტომსროლელი ასეული იყო მოახდინა დამდგმელი შტაბჯერ თურქებმა ვერ გაბედეს თუმცა შეტაკება იყო და 4 ბავარიელი მოტომსროლელი მაშინ დაიღუპა ისინი აქ არიან დასაფლავებულები ეს ცნობისთვის და მაგის გარდა შემდეგ ესე იგი ძალიან კვალიფიციურად როგორც ახასიათებთ გერმანელებს სხვათა შორის მოამზადეს ჩვენი ჯარი რამაც გადამწყვეტი როლი ითამაშა საქართველოს სომხეთის კონფლიქტში ჩვენ ასე ვთქვათ ღირსეულ ჩვენი ჯარების ჩვენი შეერაღებული ძალების ღირსეულ მოქმედებებში და ფაქტიურად მიუხედავად იმისა რომ შემდეგ ესე იგი ეს გამარჯვება ჩვენმა იგივე გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო არ მოხდა დაფიქსირება თვითონ გამარჯვების შედეგების მაგრამ უარესი თავიდან იქნა აცილებული, იმიტომ რომ ვიხსენებათ რომ რა ვითარება იყო პირდაპირ მთავრობის სასახლის წინ იყო ისე რა ქვია შტაბი რომელიც ამზადებდა და იმას რა ქვია ფაქტიურად ძირგამოთხელ საქმიანობას ეწეოდა, ну მაშინ ესეთი ვითარება იყო, რაც ახლა ჩვენ იმას კი არ ვიხსენებთ წენებს, თუმცა ეს უნდა გვახსოვდეს როგორ იყო საქმე. რაც შეეხება, როდესაც აი ერთა ლიგაში მიმდინარე პროცესს, ხო? და რუსეთის და ინგლისის, ну ამაზე ალბათ ცალკე გადაცემა ინგლისის დიპლომატია როგორ მოქმედებდა სამხრეთ კავკასიაში, მაგრამ ძირითადი გადამწყვეტი მომენტი მანდ იყო სწორედ ბაქოს ნავთობი. ერთი რომ რუსეთი ცდილობდა რუსეთის იმპერიის საზღვრების დაბრუნებას და გაფართოებას, რისი მოწმეთ გავხდით შემდგომი აწლეულების განმავლობაში და მით უმეტეს ახლა ბაქოს ნავთობი იყო ბევრმა არ იცის რომ ბათუმის ნავთობსადენი იყო ერთ-ერთი პირველი მსოფლიოში, პირველი რომელიც გაიყვანეს და ეს იყო მაშინდელ ვითარებაში, ну აი როგორ თქვა უდიდესი მნიშვნელობის ეკონომიკური ფაქტორი, ბაქოს ნავთობი და ეს ნავთობსადენი. შესაბამისად ახლა ბუნებრივია რომ როდესაც ბაქო აზერბაიჯანი აიღეს, იქ საუბარი იმაზე საქართველოს მოელაპარაკებოდნენ და დაუშვათ ხელში ჩაუგდებდნენ ასეთ ბერკეთს გამორიცხული იყო მით უმეტეს ასეთ წინააღმდეგობის ფონზე და გარდა ამისა მოხდა რუსეთსა და ინგლისს შორის მოლაპარაკება რესურსების, ანუ ეს მოგეხსენებათ როჩილდების, ანუ ინგლისური კაპიტალის და ინგლისის იმპერიის ინტერესი იყო და უზარმაზარი ფული იქნა ჩადებული ბაქოს ნავთობის საკითხ, ან ბაქოში ნავთობის მოპოვების საკითხზე ამ ნავთობსადენის ფინანსებით ახლა მაშინ არაფერი არ დამალული და სწორედ როჩილდების იყო შესაბამისად მოილაპარაკეს მაშინ და ინგლისმა შესაბამისად ერთ-ერთი პუნქტი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ერთადერთი არ იყო, რომ ხელი ააღებინა თვითონ თავის დომინიონებს და საქართველოს სასარგებლოდ ხმის მიცემაზეც. თუმცა რომცა ესე არ მომხდარიყო, მაშინდელი საბჭოთა რუსეთი, რომელიც გაძლიერებული იყო ძალიან უკვე ამ ფაქტიურად კონტრრევოლუციასთან ინტერვენციის წინააღმდეგ ეს წითელი არმია ამ ბრძოლებში იყო გამოჯეკილი, გამოძმედილი, თავი მოუყარეს უზარმაზარ სამხედრო ძალას ბოლშევიკებმა, ეს იმპერიული აზროვნებაც უკვე ბუნებრივია მათ მემკვიდრეობით მიიღეს და სპეცებიც მოიყვან, კარგად ხომ თავი მოუყარეს იმ ძალებს და სხვათა შორის მაშინ მოხდა საინტერესო პროცესი, რომ თეთრგვარდიელები, ანუ მოწინააღმდეგე მონარქისტებიც კი გადავიდნენ ბოლშევიკებთან, იმიტომ რომ დაინახეს, რომ ინტერვენცია მიმდინარეობდა ანტანტის ქვეყნების. ესეთი რამე მოხდა რუსეთში, სხვათა შორის ეს ახასიათებთ მათ. და აი ამ ძალების თან გამკლავება, რა თქმა უნდა, როგორაც მომზადებული ყოფილიყო და რა ეფექტურადაც არ უნდა ემოქმედა მაშინდელ ჩვენ მთავრობას და შეერაღებულ ძალებს შეუძლებელი იყო მით უმეტეს მეორე მაშინდელი
იმპერიის დამსხვრევი და ისიც იმპერიული იმითი, ასე ვთქვათ, დაავადებული იმპერიული ტკივილებით, ხო? თურქეთი აქეთა მხარეს შეტევაზე გადმოვიდა და რუსეთსა და თურქეთს შორისაც მოლაპარაკება შედგა. ეხლა ეს ძალიან გვაგონებს დღევანდელ ვითარებას. როდესაც ახლაც თურქეთსა და რუსეთს შორის ჩვენ ვხედავთ ურთიერთობების დაახლოებით ისეთივე დათბობას, როგორიც ქემალისტურ თურქეთსა და ბოლშევიკურ რუსეთს შორის ჰქონდა. მე რა სიტყვით ამაზე მე მგონი ისეთი პარალელია, რომლის არ დანახვაც შეუძლებელია რა, ბატონო ბეჟან, რა სიტყვით. დიახ, პარალელების გავლება ნამდვილად შეიძლება. მე მახსენდება ერთი 2008 წლის ომის წინ საქართველოში პრეზიდენტის ინაუგურაციასთან დაკავშირებით იყო დელეგაციები ჩამოსული და თურქეთიდან ჩამოვიდა მხოლოდ ვაჭრობის მინისტრი და არა დავუშვათ პრემიერ-მინისტრი ან პრეზიდენტი ან რაღაც ასეთი და მაშინ შეიძლება იმისი შემჩნევა რომ 2008 წლის ომი ცოტა ისე მზადდებოდა და რაღაცების კურსი იყვნენ ან რაღაც ასეთი მიმდინარეობდა ისევ მოსკოვსა და ანკარას შორის თუ რაღაცა. საიდუმლო მოლაპარაკებები. ერდოღანსა და მედვედევს შორის გაფორმებული პაქტი იყო, რომელიც არ გახმაურდა 3+2 სქემით. ამ პაქტის თანახმად უნდა მომხდარიყო ზუსტად არარეგიონალური აქტორების განდევნა შავი ზღვის ბასეინიდან, ამას მერე ირანიც უერთდება ამ პაქტს, ამიტომ ეს ისტორიული მოვლენა იყო ფაქტობრივად. 2008 წლის აგვისტოში. დიახ, და მაშინაც თურქეთის ვიცი და ის ძალიან ესა რომ ჩვენი მეზობელია, ძალიან შეგვიწყო ხელი შეიარაღების ჩვენი შეიარაღების მაშინ მოწოდებაში მათ შორის შავი ზღვის იმაში ხომალდების გადმოცემა სასაზღვრო დაცვის ხომალდების გადმოცემაში და რაღაცა, მაგრამ ესეც უნდა ითქვას ყოველ შემთხვევაში ალბათ რომ რაღაც მომლოდინე პოზიცია ჩანდა მაშინ 2008 წლის ომთან დაკავშირებით თურქეთის ხელისუფლების მომლოდინე პოზიცია როგორ იქნებოდა მოვლენები ასე ჩანდა ყოველ შემთხვევაში ეს ამის თქმა მინდოდა მახვილი თვალი შეამჩნევდა და პარალელს გაავლებდა ხო არარეგიონალური აქტორების რეგიონიდან განდევნის ტენდენცია ეს სახეზე გვაქვს ჩვენ უკვე დღეს და სახეზე გვაქვს ასევე ძალიან საშიში პროცესი რომელსაც ახლა რა თქმა უნდა არ ამახვილებენ ყურადღებას ჩვენი გადაცემა სწორედ ჩვენი აი ეს დასაწყისი უნდა ატარებდეს ინფორმირების მათ შორის მისიას და ფუნქციას, იმიტომ რომ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე ახლა. ჩვენ საქმე გვაქვს 2008 წლის მერე ძალიან სამწუხარო პროცესთან, როცა ჩვენი არმიის ფაქტიურად ემბარგო დაწესდა 2008 წლის მერე, მათ შორის იმადგან ვიზეს ჩვენი ვამყარებდით იმედებს, ხო? ანუ შეიარაღებაზე ემბარგო. ნუ ახლა გასაგებია რომ ეს ემბარგო არ გახმაურდა, მაგრამ ფაქტის სახეზე იყო, როცა ჩვენ ვერ ყიდულობდით და არც გვაწვდიდნენ, არც ესხათ და არც იარაღს, ის ჩვენი მოკავშირე, სტრატეგიული მოკავშირე მათ შორის ქვეყნები. ეს არ ჟღერდება მიზეზთა გამო სხვათა და ალბათ ახლა ვინც ელემენტარულად ერკვევა დაუშვათ, ან წაუკითხია საიდუმლო დიპლომატიის ისტორია, ან დაუშვათ ის მოლაპარაკებების შინა, რომელიც ხანდახან გამოდის ხოლმე პერიოდულად, მაგრამ შინ შემთხვევაში საერთოდ არ გამოდის, ხო? განსაკუთრებით თანამედროვე ეპოქაში ეს ძალიან საშიში სიმპტომია, კერძოდ საუბარია იმაზე, რომ გადანაწილების შემთხვევაში თუ აქტორები მოილაპარაკებენ დაუშვათ გადანაწილების ობიექტს ნაკლები პრობლემების შექმნა შეეძლოს. აი ესეთი სურათი ჩანს, რაც ჩვენთვის ძალიან სამწუხარო არის. როგორ ფიქრობთ? ბატონო ლევან, ჩანს ეს სიმპტომები? გეთახმებით, ეს სიმპტომების სახეზია, საერთოდ როდესაც ემბარგო წესდება, ასეთ დროს სახელმწიფო ცდილობს მესამე სახელმწიფოს მეშვეობით შეიძინოს ეს იარაღი. და გვაქვს ამისი არაერთი მაგალითი, როდესაც დიდ სახელმწიფოებს თქვათ, მეორე დიდ სახელმწიფოსთან არ უნდა ურთიერთობის გაბუჭება, ასეთ დროს შესაძლებელია
სხვა სახელმწიფოს მიიღოს იარაღი და იმ სახელმწიფოს მხრიდან შეიძინოს თქვათ ისეთმა ქვეყანამ როგორიც საქართველოა ეს იარაღი. ასე რომ გამოსავალი ყველა სიტუაციიდან როგორც ასეთი არსებობს. თქვენ აღნიშნეთ თურქეთისა და რუსეთის დაახლოება როგორც დღეს ისე 20 საუკუნის 20-იან წლებში და მართლა შეიძლება ერთგვარი პარალელის გავლება. თურქეთი და რუსეთი ყოველთვის იყვნენ ისტორიული მეტოქეები. მათ არაერთი ომი უწარმოებიათ ერთმანეთთან. ამ ომში საქართველოს რა თქმა უნდა ჩართული იყო როგორც რუსეთის იმპერიის ნაწილი და ჩვენ სისხლი დაგვიღურია იმ ტერიტორიების დაბრუნებაში, რომელიც თურქეთს ჰქონდა მიტაცებული და რამდენიმე მცირე გამონაკლისი არსებობს მხოლოდ რუსეთისა და თურქეთის დაახლოების და ამ დაახლოებამ ჩვენ ყოველთვის ცუდი შედეგები მოგვცა. ვინაიდან ეს დიდი სახელმწიფოები ერთმანეთს როდესაც რეგიონში აწონასწორებენ, ამით ჩვენ ვცდილობდით ამ დაპირისპირებით გვესარგებლოთ და მათი დაახლოება ჩვენს მიზნებში ნამდვილად არ შედის. ისე როგორც ეს მოხდა თუნდაც 20 საუკუნის 20-იან წლებში საქართველოს ოკუპაციის დროს, როდესაც საბჭოთა რუსეთი და თურქეთი შეთანხმებულად მოქმედებდნენ, ამაზე ჰქონდა საუბარი, შემოდის საქართველოში რუსეთის ჯარი და ამ დროს საქართველოში შემოდის თურქეთის ჯარი. აი დღესაც ეს დაახლოება ჩვენთვის არის ყოველად მიუღებელი. მოგეხსენებათ ალბათ რომ არსებობდა თურქეთის დაშლის რამდენიმე გეგმა. თუმცა ეს გეგმა ვერასდროს ვერ განხორციელდა. ჩვენ სახეზე გვაქვს თურქეთი ახმადიანური სახელმწიფო, რომელიც ბალკანეთის ნახევარკუნძულზე ავიწროებდა ქრისტიანულ სახელმწიფოებს. თუმცა ევროპის სახელმწიფოები, როგორც იყო ინგლისი და საფრანგეთი, მხარს უჭერდნენ ისევ თურქეთს. ცოტა პარადოქსი გამოდის, მაგრამ ეს იქიდან იყო გამომდინარე, რომ თურქეთი რეგიონში აბალანსებდა რუსეთს. მათ იცოდნენ, რომ მაინც შედარებით ჩამორჩენილი თურქეთი საფრთხეს ვერ შეუქმნიდა ვერც საფრანგეთს და ვერც ინგლისს, მაგრამ რუსეთს შეეძლო მათთვის საფრთხის შექმნა. თუ რუსეთი ფეხს მოიკიდდა და ბალკანეთის ნახევარკუნძულზე სავსებით შესაძლებელი იყო ერთვენიერ დღეს რუსული ჯარი შესულიყო საფრანგეთში ან თუნდაც ინგლისში. ამიტომაც თურქეთის არსებობა მათთვის იყო საჭირო და მიზანშეწონილი და შესაბამისად მხარს უჭერდნენ. აი ყირიმის ომს თუ გავიხსენებთ ბატონო ბეჟან, რუსეთსა და თურქეთს შორის დაიწყო საომარი მოქმედებები, რუსეთი ამარცხებს თურქეთს, რომელიც ჩამორჩენილი იყო რუსეთთან შედარებით და ამ დროს ევროპის სახელმწიფოები ომში ებმებიან თურქეთის მხარეს და გადაარჩინეს განადგურებას ფაქტობრივად თურქეთი. ყოველთვის ჩვენ მსგავსი შემთხვევები გვაქვს, როდესაც ინგლისი და საფრანგეთი მხარს უჭერენ თურქეთს და ირანს. ორივე სახელმწიფო რეგიონში აბალანსებდა რუსეთს. თუმცა აი პარადოქსებიც გვაქვს და ეს პარადოქსი მე-20 საუკუნის 20-იან წლებშიც მოხდა, როდესაც რუსეთი და თურქეთი დაახლოვდნენ და დღესაც გვაქვს მსგავსი პარადოქსი, როდესაც ნატოს წევრი თურქეთი რუსეთთან დაახლოების პოლიტიკას აკეთებს. ამას მიზეზები აქვს, ესე იგი ფაქტიურად და ანალოგიებია. ანუ რასთან გვაქვს საქმე? თურქეთი და რუსეთი დაახლოვდნენ მაშინ, როდესაც მე პირველი მსოფლიო ომის ბოლოს უკვე აი დაიგეგმა ის ცნობილი გალიპოლისთან თურქეთის დაჯის და დაშლის ოპერაცია დაიგეგმა, მოგეხსენებათ რა ვითარებ, როდესაც თურქეთის მონარქია დაემხო, ნუ ეს წინვალე პორტა შეწყვიტა არსებობა და ეს ახალ თურქები მოდიან ხელისუფლებაში. ანუ კემალისტური თურქეთის მას ხედავთ, შეიქმნა ახალ ფორმაციას ხედავთ თურქეთის იმპერიის ბირთვში, ესე ვთქვათ, თურქეთის იმპერია, უზარმაზარი იმპერია დაიშალა და ინგლისის უშუალოდ ინგლისთან კონფლიქტში დაიშალა, მოგეხსენებათ ეს ძალიან საინტერესო პერიპეტიებით. და სწორედ პარადოქსი მოხდა ის, რომ ინგლისი, რომელიც გარანტია იყო თურქეთის არსებობის და აბალანსებდა ფაქტიურად ყველაზე მწარე თავის დამარცხებას ინგლისი საფრანგეთი იწვნევს სად კალიპოლიში, სადაც გერმანიების მიერ ესე იგი ინსტრუქტირებული და შეიარაღებული თურქეთის არმია სასტიკად ამარცხებს. ამ ესკადრასაც ჯერ ერთი საოცარი ზარალი მიაყენეს და მერე იქ სხვადასხვა უინსტონ ჩერჩილი ხელმძღვანელობდა უნიჭოდ და უდვინოდ დაგეგმილი ოპერაცია საოცარი მსხვერპლით დასრულდა და ფაქტობრივად თურქეთმა, რომელმაც ასევე დაამარცხა ანატოლიაში ბერძნებიც, იცით ეს ისტორია, ახალი სუნთქვა შეიძინა. დღეს, ახლა ეს რატო ვთქვი, დღეს რა ვითარება გვაქვს?
სირიის კონფლიქტი, სადაც ნათლად გამოიხატა, იცით ალბათ თქვენ ის ჰერსტის გეგმები, ის რომ თურქეთმა ნათლად დაინახა, რომ მას შლის შეერთებული შტატები და ისრაელი ქურთების საკითხის პედალირებით, მოდით ასე ვთქვათ, ერთადერთი და ბოლოს ერდოგანის წინააღმდეგ მოწყობილი გადატრიალების ცდელობა იყო ბოლო წვეთი, რამაც გამოიწვია თურქეთისა და რუსეთის ესეთი უპრეცედენტო დაახლოება, თურქეთი რადიკალურად ცვლის სირიაში თავის მიდგომებს და დღეს გვაქვს აი ესეთივე ალიანსი, ჩვენ რატო ვლაპარაკობთ, არა იმიტომ რომ ახლა დავუშვათ ფაქტების კონსტატაცია და გავივწყინოთ და არამედ ეს პირდაპირ ჩვენ გვეხება, როდესაც რუსეთი და თორმა ლევანმა აბსოლუტურად ზუსტად შენიშნა, როდესაც რუსეთი და თურქეთი ახლოვდებიან, ანუ ახლო ურთიერთობებს ამყარებენ რეგიონში, საქართველოს უდგება ხოლმე მძიმე ჟამი და არა მარტო თურქეთი და რუსეთი, ამასიის ზავი, ამის კლასიკური მაგალითია, ჯერ კიდევ დაუპრობელი საქართველოს ფაქტიურად გაიყვეს მაშინდელმა სახელმწიფოებმა თურქეთმა და ირანმა და რაც მივიღეთ სამსაუკუნოვანი ჩვენი ქვეყნის უბედურება და სიმონმა მისმა მამამ ლუარსაბმა და სიმონმა ვეღარ მანევრირება ვეღარ მოახერხეს ბუნებრივია უცა ორი ეს სახელმწიფო ასე ვთქვათ შეიტყვა და მივიღეთ ის რაც მივიღეთ, ანუ ჩვენი დაქცევა მივიღეთ შედეგად. აი ამის შედეგად რაღაცნაირად იქნებ ჩვენ ჩამოვყალიბდეთ და გამოვთქვათ აზრი საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში. ყოველთვის მხრივ ესე იგი ჩრდილოეთის მიმართულებით პრობლემები გვაქვს, სამხრეთის მიმართულებით პრობლემები გვაქვს, ხო, ესე ვთქვათ, საზოგადოების თვითონ საზოგადოება ჩვენი არის გახლეჩილი, როგორც მინიმუმ ორად არის გახლეჩილი, დიდი ნაწილი არის პოდასავლურად ორიენტირებული, ნაწილი არის თუ ჩავთვლით აფხაზეთის ტერიტორიასაც და ცხივალის რეგიონის ფენომენს ორიენტირებულები არიან რუსეთის ფედერაციაზე. და აი ამ ვითარებაში და სიტუაციაში ხო როგორ უნდა მოახერხოს ჩვენმა საგარეო უწყებამ ესე იგი სწორი და მობილური პოლიტიკის აწყობა. აი ჩვენ ვახსენეთ მაგალითად ინგლისელების, ფრანგების, გერმანელების რა თქმა უნდა იმ წლებში არსებული ფენომენი ბოლო-ბოლო შოტლანდიელების რაზმები ჯარი იდგა ესე იგი თბილისში გერმანული ნაწილები, ადგილობრივი გერმანულების მობილიზაცია ხდებოდა და ასე შემდეგ. მთელი პროცესები მიმდინარეობდა. დღეს ჩვენ ეს რესურსი არ აქვს, ვერ ხედავთ ამ რესურსს. შეიძლება თუ არა რომ ვთქვათ, რომ დღევანდელ ვითარებაში საქართველოს უფრო სუსტად გამოიყურება, ვიდრე დაუშვათ 18-21 წლის კონტექსტში. როგორ ფიქრობთ, ბატონო ბეჟანა, ეგ? ერთი რამ ცხადია ჩვენთვის, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვართ და იმაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში მე მგონი როგორშიც ვიყავით 1918 წელს. მაშინ რუსეთი დაშლილი იყო, ფეხს იკიდებდა, იმტკიცებდა პოზიციებს და ასე. მაგრამ ჩვენც არ ვიყავით გულხელდაკრეფილები, პოლიტიკური ელიტა ნამდვილად გვყავდა და ნამდვილად გვყავდა პოლიტიკური ელიტა, რომელიც თავდადებული იყო ქვეყნისათვის. აი ეს ნამდვილად ვიცოდით. სამხედრო ელიტაც ყავდა. სამხედრო ელიტა ყავდა და წინვალე სამხედრო ელიტა ყავდა. ჯარი შექმნა ისეთი ჯარის, როგორც საჭირო იყო ნამდვილად ვერ მოახერხეთ, მიმდინარეობდა ამის მცდელობა, მაგრამ მაინც ვერ შევძელით ბოლომდე ჯარი ჩამოყალიბება და ბატონმა ლევანმა ახსენა მეტოქეობა, რომელიც ხელისუფლებისგან მომდინარეობდა გვარდიასა და ჯარს შორის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მართლაც წინვალე სამხედრო ელიტა, იმდენი გენერლები და მსოფლიო ომში გამოცდილი, საომარ ოპერაციებში გამოცდილი და ასე შემდეგ. აფხაზეთთან მიმართებაში ერთი რამ კიდევ აფხაზეთი დავიწყეთ ეს თემა და იმდენად მძიმე არ იყო სიტუაცია, იმიტომ რომ დღევანდელისაგან განსხვავებით იქ იყო ქართული მოსახლეობა, პოლიტიკური ელიტა აფხაზეთისა, აფხაზები თვითონ იყვნენ პროქართულად განწყობილი, ქართულ სახელმწიფოსთან დიალოგის რეჟიმში იყვნენ ისინი და ერთიან ქართულ სახელმწიფოს აშენებდნენ. დღეს გამოდევნილი არის აფხაზეთიდან ქართული მოსახლეობა, იქ ფაქტობრივად სახელმწიფოს დასაყრდენი არ აქვს სამწუხაროდ და ის აფხაზური პოლიტიკური ელიტაც არ არსებობს, რომელიც დიალოგის რეჟიმში იქნებოდა ან მომხრე იქნებოდა საქართველოსთან. ეს რთული სიტუაცია. შიდა ქართლშიც, ცხინვალის რეგიონი უფრო სწორად, ასეთი მძიმე სიტუაცია
არც იყო უბრალოდ ასეთი სიტუაცია. არც დემოგრაფიული, არც პოლიტიკური. და მეცაც ვიტყვი, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რაც ბატონმა ბეჟანმა მოყვა. ბევრმა არ იცის, რომ აფხაზური ელიტა მაშინ სწორედ ეს ავტონომიური წარმონაქმნი ერთიანი საქართველოს შემადგენლობაში შეთანხმებული იყო აფხაზურ ელიტასთან მაშინ აი 1919 წლის 20 მარტის ეს იმითი მიღებული გადაწყვეტილებით ანუ როდესაც საუბრობენ აქედან გამომდინარე ხშირად რუსეთში თუ სამართლებრივ მხარეზეა ლაპარაკი და მორალურ მხარეზეა ლაპარაკი ხშირად გვესმის იქ რუსულ ტოკ-შოუებში კედმემი აქტიურა ამას წინათ და თქვა რომ ჯერ აფხაზებს არ უნდათ საქართველოს შემადგენლობაში ყოფნა ჯერ იმათმაო მოინდომესო საბჭოთა კავშირში შესვლისკო თითქოს კეთილინებით მომხდარიყოს და მერეო ქართველებმა ნუ ასეთი ეს საკმაოდ კომპეტენტური ადამიანია უფრო მეტად რუსი შოვინისტია ვიდრე სხვა ნამდვილი რუსი შოვინისტები რომელიც გაოცებულები უყურებენ ხოლმე და არადა ეს ისრაელის მოქალაქეა და ძალიან არასასურველ იმას აღზრავს ემოციებს ხოლმე როდესაც არაკომპეტენტურ და ანგაჟირებულ აზრებს აღწელებს ჩვენ შესახებ არადა ეს ხო ცნობილი ამბავია და ვინც გვისმენს კიდე იმათაც გაიხსენ სინამდვილეში ეს შეთანხმებული ანუ აფხაზური ელიტა განიხილავდა აფხაზეთს როგორც ავტონომიას საქართველოს შემადგენლობაში და სხვათა შორის ესეც უნდა ვთქვათ რომ შემდგომ განვითარებული პროცესები როდესაც აფხაზეთი ზუსტად ამ სტატუსით შემოვიდა საქართველოში ასახავდა და იმეორებდა 1919 წლის რეალობებს ანუ ჩვენ მქონდა საფუძველი და ის მართალი იყო იქ ესეთი ნაწილი რომელსაც ეს არ უნდოდა მაგრამ აფხაზურ ელიტაში მაგრამ ფაქტი ეს იყო და ყოველგვარი რუსეთის ჩარევის გარეშე ქართველებს და აფხაზებს ეს შეთანხმება ქონდა. ისტორიული ფაქტია რა. მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ვისაც მიყვებოდა ისინი საქართველოსთან ერთობის მომხრე იყო. ყოველ შემთხვევაში და შემდეგ ერთ დავამატებ ბატონო ალექსანდრე აი 20-იან წლებში მოხდა იმათი განადგურება სწორედ აი ცნობილი შემთხვევა არის ასეთი 1907 წელს 1916 წელს აფხაზთა დეპუტაციის ჩამოსვლა თბილისში ეს იყო თავადაზნაურობის წარმომადგენლები თუმცა იქ იყვნენ გლეხობის წარმომადგენლებიც ინტელიგენციის წარმომადგენლებიც აი ეს ხალხი რომელიც საქართველოსთან ურთიერთობის საქართველოსთან დიახ ეს ერთობის მომხრე იყო აი ისინი გაანადგურეს 20-იან წლებში და მოვიდა გვარების დასახელება არ მინდა მაგრამ სწორედ ეს ლაკობები და ეს ბენიები და ესეთი ხალხი მოვიდა ხელისუფლებაში რომლებიც ცდილობდნენ საქართველოსაგან აფხაზეთის გათიშვას გამოყოფას აი ესეთი მცდელობა ჰქონდა ლაკობას და მის კლანს მის ჯგუფს ბენია ალანიას სხვები და სხვები ასეთები იმ თავადაზნაურობას ბოლო მოუღეს 20-იანი წლების რეპრესიებით, შემთხვევით არ მithkomს ეს 20-იანი, 21 წლიდან დაიწყო ეს ყველაფერი, 24 წელი და შემდეგ პერიოდი და 30-იან წლებში, უბრალოდ 27-ს არ ვიხმარ, უბრალოდ 30-იან წლებში ბოლო მოუღეს. ამათ და აი ესენი წამოვიდნენ. ასე გამოვიდნენ ასპარეზზე. აი ზუსტად და საინტერესოა ეს, მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც ჩვენ რამ მდგომარეობაში მოვყევით საბჭოთა როდესაც საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ ფაქტიურად იმის გამო რომ პოლიტიკურად და სამხედრო თვალსაზრისითაც ინტელექტუალურადაც საქართველოს მაშინ მეწინააღმდეგობას უწევდა საბჭოთა რუსეთს ჩვენ აღმოჩნდით ფაქტიურად რეპრესირებული პირველ პერიოდში გვახსოვს ჩვენ არა ეს პროცესები და ტერიტორიებიც დაუკარგეთ ანუ ის რაც რუსეთმა აღიარა საზღვრები 20 წელს ჩვენაც გვიღიარა საზღვრები ფაქტურად იმის დიდი ნაწილი დაუკარგეთ ჩვენ ასე არ არის ეს იყო ერთგვარი შურისძიება იმ წინააღმდეგობის გამო რაც შეხვდათ ბოლშევიკებს საქართველოში განსხვავებით სომხეთისა და აზერბაიჯანისგან ამის გარდა ისინი აცნობიერებდნენ რომ ეს იყო პოლიტიკური ცენტრი და უნდა დაესუსტებინათ თუმცა შემდეგ უგუ პროცესი წავიდა ვინაიდან ქართველებს ეჭირათ გარკვეულწილად მაღალი თანამდებობები გარკვეულწილად კი არა ასე ლაპარაკი მართველი ის იყო
და უკუ პროცესი წავიდა და აი უკუ პროცესის შედეგი იყო სწორედ ის აფხაზეთის მაგალითად დამოუკიდებლობის მომხრეების წინააღმდეგ ჩატარებული რეპრესიები, რომელსაც საქართველოს მაშინდელი ხელმძღვანელობა აქტიურად ლობირებდა მოსკოვში. ეს ხომ ვიცით. დიახ. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რასაც თქვენ ბრძანებთ, გამეორდა მე ისტორიულად. კი ბატონო, ზუსტად. უახლოეს ისტორიაში დავუშვათ იგივე ზურაბ-აჩიბას მკვლელობა, ანუ იმ ადამიანების, ვინც კომუნიკაბელურები იყვნენ უშუალოდ თბილისთან. მკვლელობები, პირდაპირ სერია მკვლელობები. ასე ვთქვათ, ნაკლებად სეცესიონისტურად განწყობილი ვიდრე სხვები, მაგრამ ის მზად იყო კომუნიკაციისთვის, შესაბამისად ხო, და ძალიან საინტერესო არის კიდევ ერთი განზომილება, რომლის შესახებაც ძალიან ცოტას ვსაუბრობთ და მოსახლეობა, ჩვენ მოქალაქეები არ იცნობენ ამ პრობლემას, ესაა თვით აფხაზეთის დაპირისპირება ყუბანის შავი ზღვის გუბერნიასთან. დიახ. ესე იგი, აი იმ ტერიტორიების და გარშემო, რომელიც შეეხებოდა სოჭის, გაგრას, იმიტომ რომ 21 წლის ხელშეკრულებით ფაქტობრივად და შეთანხმებით, როდესაც მოხდა ეს ოკუპაცია, ну რა შეთანხმებაზე говорю, ოკუპაციის შედეგად ფაქტობრივად მოხდა ამ ტერიტორიების მოწყვეტა ნაწილობრივად გაგრის ტერიტორიაზე და მხოლოდ 29 წელს მოხდა რეანიმაცია და დაუბრუნდა ეს ტერიტორია ფაქტობრივად აფხაზეთს. აი ეს ტრადიციული ბრძოლა რუსეთის იმპერიის და მე რუსეთის ფედერაციის სამხრეთის გუბერნიების აფხაზეთთან და საქართველოსთან, ხო, ეს საინტერესო არის თქვენი დანახვა, იმიტომ რომ თქვენი რაკურსით აი ეს წარმოდგენა, იმიტომ რომ აი ესეთი ფენომენი, როგორც არის დღეს აფხაზეთში ირედენტისტები, ხო, ანუ ეს არის ის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც ებრძვის საქართველოს ფაქტობრივად იმისთვის, რომ აფხაზეთი გამოეყოს, მაგრამ არა იმისთვის, რომ აფხაზეთი გახდეს დამოუკიდებელი, არამედ იმისთვის, რომ გახდეს ნაწილი რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი რეგიონის, ან როგორც ერთეული გახდეს რუსეთის ფედერაციის ნაწილი. აი ეს მაინტერესებს თქვენი უშუალოდ როგორც ისტორიკოსების. თქვენ სწორად აღნიშნეთ. არსებობდა ასეთი შავი ზღვისპირეთის ოკრუგი, რომელიც შეიქმნა 1867 წელს. რა პერიოდი არის ეს? უბრალოდ პატარა ისტორიული ექსკურსი გავაკეთებ. საქმე იმაში გახლავთ, რომ აი შავი ზღვისპირეთის ოკრუგის სოჭი და მიმდებარე ტერიტორია ტუაფსე და ესე. ეს ის მხარე არის, რომლის მოსახლეობაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, იმავე პერიოდში 1864 წელი და შემდეგ პერიოდი, როდესაც განდევნა რუსეთის ხელისუფლება მიქიდან თურქეთში განდევნა. ეგრეთ წოდებული მუხაჯირობის პროცესი არის, ასეთი ცხოვრობდნენ იქ ჩერქეზული ეთნიკური ჯგუფები, ჯიქები, უბიხები, უშუალოდ ჩერქეზული ტომები, შაბსუღები, ნათხვაჯები და ასე შემდეგ. ეს არის ყუბანამდე ტერიტორია, უშუალოდ აფხაზეთის მოსაზღვრე ტერიტორია. აბსოლუტურად დაცარიელდა ეს ტერიტორია შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთის სანაპირო. აბსოლუტურად დაცარიელდა და იქ შემდეგ ჩაასახლა რუსეთის ხელისუფლებამ სანდო მოსახლეობა ჭირდებოდა მას და ჩაასახლა ძირითადად რუსული, სლავური მოსახლეობა, ძირითადად რუსები, უკრაინელები და ასე უარს არეუბნებოდნენ სხვათა შორის ჩეხებს, მოლდაველებს, ესტონელებიც, დიახ, ბერძნებიც, როდესაც რუსები ხალისით არ მოდიოდნენ იქ დასასახლებლად, ხალისით იმიტომ არ მოდიოდნენ მაშინ რომ ძნელი იყო ერთი ადგილიდან აკრა გადასახლება. საერთოდ გადასახლების პროცესი რთულია, მიუჩვეველი გარემო კავკასია და ესე. და როგორც ვთქვით, აჭრევდა ეს მოსახლეობა, მაგრამ რუსეთის დასაყრდენი შეიქმნა ეს. 1797 წელს ეს შავი ზღვის გუბერნიად ჩამოყალიბდა და ასე არსებობდა. შემდეგ ამ ტერიტორიაზე სხვათა შორის მიმდინარეობდა ქართველების დამკვიდრებაც, იგივე სოჭში. სოჭში ძალიან ძლიერი პოზიციები ეკავათ მე-20 საუკუნის დასაწყისში ქართველებს. ვაჭრები იყვნენ სხვათა შორის ქართველები, ლოლუები მაგალითად ეს ცნობილი საგვარეულოს წარმომადგენლები ვაჭრობას ეწეოდნენ და საკმაოდ მდიდრები იყვნენ. 1905-7 წლების რევოლუციის დროს ძალიან კარგი პოზიციები ეკავათ სიმდიდრის მხრივ და ასე. შემდეგ 1918 წელს მაგალითად საქართველოს პრეტენზია ჰქონდა ამ ტერიტორიის დაუფლებაზე და როგორ მოხდა ეს სხვათა შორის ესეც საინტერესოა. 1918 წლის ივლისში ბოლშევიკების გამოსვლა მოხდა აფხაზეთში
და მაშინ იმავდროულად სხვადასხვა თურქების შემოსვლა მოხდა, თურქების დესანტის კოდორის ხეობაში გადმოსხდნენ. 1918 წელია ეს ზაფხული. საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადებულია და ბოლშევიკების გამოსვლა. ჩვეულებრივი აფხაზი ბოლშევიკების, იმ აფხაზ ბოლშევიკებთან ერთად რუსებიც იყვნენ, მოდიოდნენ ჩრდილო-დასავლეთიდან, ანარქიის მოწყობა და ეს ჩვეულებრივი ამბავი. და ესე იგი კოდორის ხეობაში გადმოსხდნენ მუჰაჯირების შთამომავლები, ფაქტობრივად გათურქებულები იყვნენ ესენი და ერთი აფხაზი იყო, რომელმაც მათ მფარველობა და პატრონობა გაუწია, რომელიც მოწევითაც მოვიდნენ ესენი. ეს იყო ალექსანდრე შარვაშიძე. ეს ალექსანდრე შარვაშიძე მე აღვახსენე 1916 წელს თბილისში ჩამოვიდა მეთქი დეპუტაცია. იქ მონაწილეობდა ეს ალექსანდრე შარვაშიძე, ცნობილი ოჯახის წარმომადგენელი იყო, მაგრამ მტკიცე პოლიტიკური ორიენტაცია არ გააჩნდა მას. იცვლიდა პოლიტიკურ ორიენტაციას, პროქართულად განწყობილი იყო, მამა აფხაზი, დედა ქართველი, სხვათა შორის ასეთი ოჯახში გაზრდილი, მაგრამ იცვლიდა პოლიტიკური ორიენტაცია. შემდეგ თურქებს რო დაუკავშირდა, შემდეგ უკვე დენიკინს დაუკავშირდა, სხვათა შორის და დენიკინი მოიწვია ასეთი არამყარი პოლიტიკური ორიენტაციის პიროვნება იყო და აი ეს 1918 წლის ივლისში ეს დესანტი გაანადგურეს, ნაწილი აიძულეს საქართველოს ჯარის ნაწილებმა დაეტოვებინა აფხაზეთი და იმავდროულად და ჩრდილოეთისაკენ განახორციელეს შეტევა. ამ საბრძოლო ოპერაციებს ხელმძღვანელობდა ცნობილი სამხედრო მოღვაწე ჩვენი გენერალი გიორგი მაზმიაშვილი. როდესაც აფხაზეთის საზღვრებიდან მოხდა განდევნა, მაშინ აფხაზეთის სახალხო საბჭომ მიმართა წინადადებით, რომ გაეგრძელებინა შეტევა სოჭისა და ტუაფსეს მიმართულებით. ამ წინადადების უკან იდგა ასეთი რამ მოტივი, რომ ყუბანის ოლქიდან მომხდარიყო ნავთობისა და პურის შემოტანა აფხაზეთში და ამასთანავე აფხაზეთის უშიშროების მიზნით მომხდარიყო ამ ტერიტორიის დაკავება, სანამ მოხდებოდა ანარქიის აღკვეთამდე, ამ შავი ზღვისპირეთში ანარქიის აღკვეთამდე. იგივე წინადადება მისცა მაზმიაშვილს საქართველოს ხელისუფლებამ. ესე იგი პირველად ეს მოითხოვა აფხაზეთის სახალხო საბჭომ და შემდეგ უკვე საქართველოს ხელისუფლების დაუკითხავად და ნებადაურთველად არ მიდიოდა ასეთ ნაბიჯზე მაზმიაშვილი და ივლისში განახორციელა შეტევა. ზედიზე დაიღო სხვათა შორის სოჭი და ტუაფსე. ტუაფსემდე მივიდა კი არა, უფრო ჩრდილოეთიდანაც გელენჯიკამდეც მივიდა და ესე სხვათა შორის გერმანელებიც ეხმარებოდნენ, გერმანელებიც მონაწილეობდნენ ამ საომარ ოპერაციებში და ამის შემდეგ სექტემბერში გაიმართა მოლაპარაკება ეკატერინოდარში დენიკინისა და ყუბანის მთავრობის წარმომადგენლებსა და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას შორის. დენიკინი, რომელიც ერთიანი და განუყოფელი რუსეთისათვის იბრძოდა, მოითხოვდა, რომ ქართველებს დაეტოვებინათ ეს შავი ზღვის სანაპირო ზოლი, არა მარტო ჩრდილო-აღმოსავლეთი სანაპირო, არამედ გაგრაზეც და აფხაზეთზეც აცხადებდა პრეტენზიას. იმიტომ რომ იქ იმდენი სისხლი არისო დაღვრილი ქართველებისო, იმის ბაბათები, რუსების სისხლი არისო იმდენი დაღვრილიო, რომ ეს რუსული მიწა არისო და თუ აფხაზეთზე არა, გაგრაზე მაინც ყოველ შემთხვევაში იმდენი კაპიტალი არისო იქ ჩადებული რუსული და იმდენი სისხლი არისო დაღვრილი. სხვათა შორის ამ მაშინ მოლაპარაკებებში ქართველთა მხრიდან მონაწილეობდა საგარეო საქმეთა მინისტრი ევგენი კეკეჭკორი და შეერაღებული ძალების სარდალი, აფხაზეთში მოქმედი შეერაღებული ძალების სარდალი გენერალი მაზმიაშვილი. შეთანხმება ვერ მოხერხდა, არ თმობდნენ საქართველოს ინტერესებს და ასე დაშორდნენ ტყულად, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში. შემდეგ დენიკინის შეტევის შედეგად იძულებული გახდნენ ქართველები უკან დაეხიათ ტუაფსედან. 6 აგვისტოს დენიკინელებმა აიღეს ესა ტუაფსე, ქართველებმა დაიკავეს პოზიცია ლაზარევსკოესთან, მდინარე შახეზე, სოჭის დასავლეთით არის ეს. შემდეგ ისევ გადმოვიდა შეტევაზე დენიკინი და ბზიფამდე ტერიტორია დაიკავა. გაგრა
და ეს ტერიტორია, რაზეც ჰქონდა პრეტენზია და შემდეგ უკვე ინგლისელები გვეხმარებოდნენ. ინგლისელები არ უნდათ საქართველოს იმის დასუსტება, საქართველოს ხელისუფლების დასუსტება ჩაერინენ ამ კონფლიქტში და ხაზი დაწესდა, სასაზღვრო ხაზი, ასეთი სადემარკაციო ხაზი. კი, მაგრამ მე დაწესდა მდინარე იმაზე ბზიბზე. ხო. და ასეთი ვითარება შეიქმნა 1918 წლის დეკემბრისათვის. საზღვრებზე რომ ბრძანეთ და შემდეგ უკვე როდესაც დენიკინს ბოლო მოუღეს წითელი არმიის ნაწილებმა და რაღაცა ქართული არმიის ნაწილები გადავიდნენ შეტევაზე და მეჰადირამდე მდინარე მეჰადირი არის იქ მდინარე მეჰადირამდე პოზიცია დაიკავეს. შემდეგ უკვე საბჭოთა არმიის ნაწილები იდგნენ იმ ტერიტორიაზე, სოჭიდან მიმდებარე ტერიტორია და შემდეგ უკვე როგორც ვთქვით 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებით რუსეთის ხელისუფლებამ ცნო მდინარე ფსოუნდი ტერიტორია. მაგრამ იმ 1918 წლის აგვისტოს-სექტემბრის მოვლენებიდან საინტერესოა ერთი გარემოება. სოჭში სხვადასხვა ეწყობოდა კრებები, სადაც სხვადასხვა ჯგუფები, მოქალაქეები, სხვადასხვა ჯგუფები, მიტინგები, რომლებიც მოითხოვდნენ, რომლებზეც ადგილობრივი მოსახლეობა მოითხოვდა, რომ საქართველოს შემადგენლობაში დარჩენილიყო სოჭი, ყოველ შემთხვევაში რუსეთში ანარქიის დასრულებამდე. მაინც იმდენად სიმშვიდეს გარანტიას იძლეოდა საქართველოს ხელისუფლება და იმდენად ენდობოდნენ მაშინ საქართველოს ხელისუფლებას და ასე, მაგრამ ეს დენიკინის დემოკრატიულ ქვეყნად იყო. კი, დემოკრატიულ ქვეყნად იყო და შედარებით ახლა იქ ისეთი ქაოსი იყო რუსეთში, რომ ბუნებრივია, რომ ასე უნდოდა. სხვაჟერ დენიკინის მემუარებში ეს საინტერესო დასახული ის რა წერს, რომ ნუ ხმაში ქონდა ბუნებრივია საბჭოთა არმიის ნაწილებთან ბრძოლები. ხო და ასე იხსენებს დენიკინი, რომ в это время совсем обнаглели грузины, которые даже заняли Сочи. ის წარმოსახვაში ესე კატეგორია ეს ეპიზოდი ესე აქვს. მე ახლა დენიკინის არმიასთან დამარცხდნენ ჩვენი შენაერთები, რა თქმა უნდა, ნუ ახლა ისიც დენიკინის არმიაც ძალიან კვალიფიციური სამხრეთ ფაქტობრივად ეს ოფიცრების თეთრი ოფიცრების არმია იყო. თლიანად ოფიცრების შედგებოდა, ხო და საკმაოდ მასიური იყო ჩვენ და ეს ჩვენ უნდა სწორ წარმოდგენას გვიქმნიდეს დაუშვათ ძალთაგან ლაგებაზე დღესაც, იმიტომ რომ ის დენიკინი, რომელიც იყო ერთ-ერთი ფრაქცია, ხომ, დაუშვათ ამ შემთხვევაში დაპირისპირებულ ძალებს შორის, ცალკე აღებული გაცილებით ძლიერი იყო, ვიდრე დაუშვათ ის ძალა, რომელიც ჩვენ შეგვეძლო გამოგვეყვანა. იმ ხელა ძალები იყო დაპირისპირებული. ანალოგიურ სიტუაციაში ვართ, ისევ დაუბრუნდეთ დღევანდელობას და აი ბატონმა ალექსანდრემ რას თქვა, რა ვქნათო. ხომ ფაქტიურად. ამ ვითარებაში ეთქვენ აბსოლუტურად სწორად თქვით და ავსახეთ ვითარება, რომ ძიმია უფრო ვითარება, ვიდრე მაშინ იყო, როდესაც დაუშვათ საქართველოს დაიპყრეს ბოლშევიკებმა, ხომ? უფრო მძიმე ვითარება აფხაზეთში, ცხინვალში, სამხედრო თვალსაზრისით მართალია მაშინ პოლიტიკური ელიტაც და სამხედრო ელიტაც გაცილებით ძლიერი ყავდა ჩვენ და ახლა განსაკუთრებით გაძლიერებული რუსეთის ფონზე და იმპაქტის შეთანხმების შემდეგ რაც შედგა 2008 წელს რუსეთსა და თურქეთს შორის ან არარეგიონალური აქტორების რეგიონიდან ფაქტობრივად გაძევების შესახებ ეს ჩვენი იმედები რომ დაუშვათ ვიღა დიდი ბიჭები მოვლენ აქ და დაგვეხმარებიან ცოტა არ იყოს და ილუზორული აღმერთმაქნას რომ დაუშვათ სხვანაირად განვითარდეს მაგრამ ისტორიული მაგალითები სხვა რამეს გვაჩვენებს აქედან გამომდინარე ჩვენ რაღაც ექსტრაორდინარული ღონისძიებები უნდა მოვიფიქროთ იმისათვის რომ არ განმეორდეს ჩვენთვის არასასურველი და კიდევ რაღაცნაირად ჩვენი ისტორიული გამოცდილება გვაქვს. აი ახლა ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, ეს აი ნათლად ჩანს, ხომ ყველაფერი. ეს პოზიტივია, შეიძლება ითქვას, რომ ცუდი გამოცდილებაც პოზიტივია. პოზიტივია და ეს ცუდი გამოცდილება უნდა გამოვიყენოთ და ჩვენ შემდგომ გადაცემებში ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, საკმაოდ რაიბინა ამ დროს შემდგომ გადაცემებში სწორედ ამაზე ვისაუბროთ და მათ შორის ნათელი მოვფინოთ იმ საკითხებს, რომელიც ეხება დაუშვათ ჩვენს უფლებებს, იგივე ჩვენს ავტონომიებში, რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ. და ისტორიულ უფლებებზეც ვისაუბროთ.
იმათთან ერთად, ვისთანაც ჩვენ დაგვაპირისპირა ისტორიულმა ბედუკო მმართველებმა, ხო? დაუშვათ, ჩვენც ვაქვს უფლებები, იმიტომ რომ ისეთ იდეოლოგიურ დამუშავებას გადის საქართველოს მოსახლეობა, თითქოს ჩვენ ახლა არაფერი საერთოდ იქ დამპყრობელი ვიყავით. ასეთი რაღაცები გვესმის და სამწუხაროდ ჩვენი კოლაბორაციონისტებისაგანაც სამწუხაროდ, ხომ? რომ თითქოს ახლა ჩვენ აფხაზეთში არ ყოფილვართ, ესე იგი და დავიფყარით აფხაზეთი ბერიას დროს და ასე შემდეგ და იქ რაღაც თურმე ვაწარმოებდით გენოციდს და ასე შემდეგ, რაც გვესმის. რაც არის წმინდა წყლის ახლა მოიხსენებათ რომელ უწყებებში დამუშავებული სქემები და ეს იდეოლოგია. ამიტომ ამაზეც უნდა ვისაუბროთ და ეს არ არის სიმართლე რომ წეწყინოთ დაუშვათ ჩვენს მეგობრებს აფხაზეთში სიმართლეა. არსებობს ღვთისმსალობი ტოპონიმიკაც არსებობს, სტატისტიკური მონაცემებიც არსებობს, ისტორიული ფაქტებიც არსებობს და ისინიც არიან და ჩვენც ვართ იმ ტერიტორიის ავტოქტონი მოსახლეობა. და აქედან გამომდინარე გარკვეული გეოპოლიტიკური პროცესები და ხო და ისინიც არიან სხვათა შორის და ჩვენზე უარეს მდგომარეობაში არიან, რაც არ უნდა დაუშვათ ყინჩად მოქონდეთ თავი. ესეც ფაქტია. ამიტომ ჩვენ გავაგზავნოთ უნდა ჩვენი საუბრები და გამოსავალიც გამოჩნდება ღვთისმსალობით. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა დღევანდელი ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ძალიან პროდუქტიული, ძალიან ინფორმატიულია ეს. რაც მეტად იქნება მეცნიერული აზრი მიწოდებული მოსახლეობისთვის, მით კარგია ეს ყველასთვის. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის.